როგორ შემიძლია მე თვითონ რომ ვიყო უფრო მეტად ხაზ ზემოთ, მეტით რო გავატარო და სხვებსაც როგორ შევუქმნა ისეთი გარემო, რომ ხაზ ზემოთ იყვნენ. ჩვენ როგორც მენეჯერებმა, ამ შემთხვევაში და ლიდერებმა შევეცადოთ, რომ გარემო იყოს პირველი ისეთი, რომ შენ თვითონ შეინარჩუნო შენი თავი ხაზ ზემოთ, ანუ პოზიტიური განწყობა და კრეატიული და დადებითი და ოპტიმისტური შეინარჩუნო შენ თვითონ და სხვებსაც შეუქმნა ასეთი გარემო. აი პოზიტიური ფიდბექი ეგრევე გაგახსენდებათ, რომ პოზიტიური ფიდბექი ამწევია, ხაზ ზემოთ ამომყვანია. კონსტრუქციული ნეგატიური ფიდბექი კარგად თუ არის გაკეთებული, იქ იმედია გამოთქმული, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ეს პრობლემა მოგვარდება და ისიც ითვლება, რომ ოპტიმისტურ ნოტაზე დამყენებელია, ხო? მომავალზე საუბარი, ხედვაზე საუბარი, კარიერას განვითარებაზე საუბარი ხაზ ზემოთ ამოყვანას უწყობს ხელს.